თბილისის საკრებულოში ამ წუთებში ბიუროს ხდომა უკვე დასრულდა. დღეს საკრებულოს წევრები რამდენიმე საკითხს განიხილავენ, მათ შორის მერის სამსახურების ხელმძღვანელების შეცვლასა და მათი მოვალეობის შესრულებლების დანიშვნის თემასაც. ნინი მთვარაძეა პირდაპირ ეთერში საკრებულო და ნინი კონკრეტულად რა საკითხები განიხილება დღეს საკრებულოში? ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც საკრებულოს ხდომაზე მსჯელობენ, ეს გახლავთ ნინო ღოღობერიძის მერიის არქიტექტურის სამსახურის უფროსის თანამდებობაზე დანიშნა. როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აცხადებენ, მათი კოლეგები არ ითვალისწინებენ საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონმდებლობას და ნინო ღოღობერიძის აღნიშნულ თანამდებობაზე დანიშნით ითვალისწინებენ მხოლოდ და მხოლოდ ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ საქართველოს კანონს, რაც კანონდარღვევად მიაჩნია სევდია უგრეხელიძეს და ისინი ამ კანდიდატს მხარს არ დაუჭერენ ხდომაზე. უკვე ხმაუნენ ოპონენტები ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, როგორც ჯაბა სამუშიამ განაცხადა, ნინო ღოღობერიძის აღნიშნულ თანამდებობაზე დანიშნა არ ხდება კანონდარღვევით, გამომდინარე იქიდან, რომ იგი ინიშნება მერიის არქიტექტურის სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებლად. ირღვევა თუ არა კანონი? ჩვენ ამ კითხვით საკრებულოს იურიდიული კომისიის თავმჯდომარესაც მივმართეთ, როგორც თედო კობახიძემ განგვიმარტა, ამ შემთხვევაში კანონი არ ირღვევა, გამომდინარე იქიდან, რომ ნინო კობახიძეს მას შემდეგ, რაც დანიშნავენ მერიის არქიტექტურის სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებლად, შესაძლებლობა აქვს ერთი წლის განმავლობაში გაიაროს კონკურსი. მიუხედავად არგუმენტირებული ოპონირებისა, ნაციონალური მოძრაობის წევრების ხმამაზე ნინო ღოღობერიძის კანდიდატურას მხარს არ უჭერენ. არ შეიძლება არქიტექტურის სამსახურის ხელმძღვანელის ამ წესით დანიშნა, თუ იგი არ იქნა შერჩეული კონკურსის წესით. ეს არის კანონის მოთხოვნა. რა თქმა უნდა, დანიშნას საკრებულო ახორციელებს, მაგრამ შერჩევა კონკურსის წესით უნდა მოხდეს. შეიძლება თავისთავად ცუდი კანდიდატურა არ არის, მაგრამ არ არის კანონის შესაბამისად წარმოდგენილი საკრებულოზე, რასაც ჩვენ არ ვეთანხმებით. საქართველოს პარლამენტმა მიიღო კოდექსი ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ, სადაც პირდაპირ არის ჩანაწერი, რომ ქალაქის საკრებულო ამტკიცებს როგორც სიპის ხელმძღვანელებს და ამ შემთხვევაში ქონების მართვის სააგენტო და არქიტექტურის სააგენტო სიპებს წარმოადგენს, ასევე მთავრობას. ჩვენ ვსაუბრობთ სწორედ სიპებზე, ეს არის პირდაპირ ჩანაწერი არსებობს კოდექსში. უბრალოდ ჩვენი კოლეგები იშველიებენ თქვა სხვა მუხლებს, რომ სხვა ასე თქვა კანონებიდან, რომელიც გარკვეულწილად თითქოს დაწინააღმდეგობაში მოდიან. მე მინდა დავარწმუნო, ეს ასე არ არის. ჩვენ ყველანაირ სამართლებრივი ასე თქვა ნაბიჯებს დავიცავთ, ყველანაირ სამართლებრივ ასე თქვა გზას გავივლით, რომ ყველაფერი იყოს კანონის და მიხედვით. არაფერი არ ირღვევა და ჩვენ არ გვაქვს არავითარ კანონდარღვევასთან საქმე. არსებობს 13 აგვისტოს დასკვნა იურიდიული კომისიის, რომელშიც ეს ყოველივე ასახულია. აქედან გამომდინარე, ეს განცხადებები, რაც ცხადდება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, ეს ჩემთვის გაუგებარია და ამას არანაირად არ ვიზიარებ. ბიუროს ხდომაზე დამტკიცებული დღის წესრიგის მიხედვით დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე კიდევ სამი საკითხი განიხილება. ეს გახლავთ დავით ჭედიას ქონების მართვის სააგენტოს უფროსის თანამდებობიდან გადაყენება, ამავე თანამდებობაზე გიორგი გაგოშიძის დანიშნა და მერიის საშტატო ნუსხის დამტკიცება. ეს იყო ნინი მთვარაძე საკრებულოდან აფხაზეთ.